Co z nami w
거 이거 정말 터진 상황이 있었고 이어. 내리다 이제 뭐 나오면 총
ის ის პროფი გოს ხოს ის ყველაზე ერთ ის ყველასგან გასწოდება დედმამის ძილისაგან ძილისაგან კარგად შეიძლება კარგად ის ყველანაირი ადამიანი მე მინდა რომ დავლოც კიდე ხო ონას გავიმართო სადაც არის როგორც არის რამოდენიმე დედაჩა ბევრია რა მალე ჩვენს გვერდზე იქნება დღეს თეობით არ არის იმის გული ის ყველა მოსერეა ხო მე მინდა დაგიოც ვაი დედმამის შვილი ხო ვაი ის ადამიანი რომელიც უსწრებს გასწოდება დედისაგან დედისაგან მარტო მაგალითია ნონა და ნონას გავუმართო აგიქოს ისე იყოს რო მარტო ნონა კი არ არის ერთი კარტელი და საქართველოს საქართველოს გარე ნონა მოდი ჩემპიონის დაურუცო მეგობრები, მაგასთან დაკავებული, რომლებიც გოლს უშვენებენ, ჯორეებიც არიან, აკადემიის არიან. იო. ნინო. დაურუცო მეგობრები. ეს ჩემპიონობა საერთოდ გადავიდა მეგობრობით. მე მინდა დაგიოს გვერდში. ვიტნამიოსანი, იგივე ჩვენი ოჯახის წევრია. შენი გაცნობის დღიდან, იო, დაგიოს გვერდში, მაგაცები აქ გვარია ყველაში. იგავ. გაუმართოს იოს მაგაცებს. ნინოს დაკალებს, მეგობრებს. ყველას დაგიოს. ნუცა ხარ, იო, ეს დუმალეთა Thank you.
Yeah.
ტარძალი როცა ცეკვის. სულ გადავა. Leona, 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 Leona,
ვისაც არ აქვს მალე ბოლო. იმედიც არის. კარგი ძმაკაციც არის, კარგი დედაც არის, კარგი მეუღლეც არის, კარგი მამაც არის. და მალე ბოლო, ვისაც არ აქვს. ნიკა I'm gonna make you mine.
Thank you.
Ne bileyim, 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 ne bileyim